მშვიდობის მოგესალმებით. სპორტის დაფა პირველი არხის პირდაპირ ეთერში და რა თქმა უნდა უახლოესი რამდენიმე წუთის განმავლობაში მე და ჩემი კოლეგა ლუკა ჭოჭუა სპორტის ახალაბებს მოგაჭრით. მოგესალმებით, მე თქვენ ჩვენი გადაცემის სტუმარი არის ლექსო გუგავა, საქართველოს ნაკრების წევრი ახლო წარსულში, არც თუ ისე შორეულ წარსულში და რაგბის კავშირის ოპერაციების დირექტორი. პირველ რიგში დიდი მადლობა ლექსო სტუმრობისათვის. საღამოშიდობს. უახლოესი სასაუბრო თემა, რა თქმა უნდა, ნოემბრის ტესტებია. სამი შეხვედრა საქართველოს ნაკრების ვეთამაშებით კანადას, უელსს და შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებს. სანამ უშუალოდ შეხვედრებზე გადავალთ ამ განაწილებაზეც რო ვთქვათ, მატჩების არ იქნება მარტივი ალბათ ქართველი მორაგბეებისთვის, ჯერ შინ თამაში გაფრენა, შემდეგ უელსში თამაში და უკან დაბრუნება, ესეც რა თქმა უნდა არის გარკვეულ სირთულეებთან დაკავშირებული. მართალი ხართ, იმიტომ რომ გარკვეულ დისკომფორტს იწვევს ის, რომ ვთქვათ, ითამაშო თამაში სახლში, თამაშები ფაქტიურად დასვენების საშუალებაც არ ეძლევათ, ბიჭებს დილით მიფრენავენ. რაც არა, ვთქვათ, იმ დიდ გუნდებს, პირველი ეშელონის გუნდებს, პრინციპში ეხა არის, რომ ევროპა იღებს დანარჩენ მსოფლიოს ნოემბრის ტესტებზე, ყველა უკვე ჩადის და პრინციპში ერთ ქვეყანაში თამაშობენ ხოლმე. მაგრამ ესეც რაღაცა სპორტული ცხოვრების ნაწილია და რაღაცა გადამწყვეტ იმას არ აქვს ხოლმე გადამწყვეტი მნიშვნელობა ამას განსაკუთრებით. რომ ყველა პრინციპში ერთ ყველას უწევს ამის კი რა თქმა უნდა. რო ვისაუბროთ უელსს ცოტა ხანი თავი რომ დავანებოთ, იმიტომ რომ ეს მაინც მთავარი ტესტი არის ახლა ნოემბრის ტესტების. ამერიკა, კანადა ვეთამაშეთ სულ ცოტა ხნის წინ ნახევარი წლის. ორივე საშინაო მატჩი ყოფილა ემაზრებოდნენ. მოუგეთ მათი, თუმცა ალბათ ისეთივე ძალის გუნდები თბილისში არ იქნებიან, ბევრად უფრო გაძლიერებული ჩამოვლენ ახლა ჩვენთან. რა თქმა უნდა, ზოგადად საშემოდგომო ტესტები არის, ალბათ მსოფლიო ჩემპიონატის მერე ალბათ დიდებს ნაკრებს ყველაზე მნიშვნელოვანი სარაგბო თამაშები მსოფლიოში, იმიტომ რომ ძირითადად ყველა ნაკრები ცდილობს აბსოლუტურად მთლიანი შემადგენლობით, საუკეთესო შემადგენლობით ითამაშოს, რამდენიმე ახალგაზრდას გამოცადოს და ზუსტად ნახოს რა შეუძლია შემდგომ გააკეთოს. ამერიკა, კანადას პრინციპში პირველად მოვუგეთ ჩვენ გასვლა, იმიტომ რომ რამდენიმე 2009-ში ვითამაშეთ პირველად, ჩერჩილის თასი მაშინ. კი 2012-ში და დავუმარცხდით სახლშიც. ამერიკასთან ამჟამად გვაქვს უარყოფითი ბალანსი, 2 გამარჯვებით და 3 წაგებით, როგორც მახსოვს და ეხლა რომ ვეცდებით ამის გათანაბრებას, მაგრამ იგივე გუნდები საუბრობთ არ ჩამო, ორივე ძალიან ტრადიციული ქვეყანა. ძალიან კარგი გუნდები ყავს ორივეს და იული გასიერნება არც არ რა თქმა უნდა, ერთი დონის გუნდები ვართ. ლექსო, შენ გითამაშია იგივე ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრებთან, ის უფრო ძლიერი გუნდია მოცემულ მომენტში ვიდრე კანადა ნამდვილად და როგორც პირველი ამერიკული გუნდი ისე არის მსოფლიო თასზე მოხვედრილი. როგორ ფიქრობ, კანადა-ამერიკის შედარება როგორია ახლა მოცემულ მომენტში შენი აზრით? ეხლა კანადა ცოტა მე მგონი თაობების ცვლას განიცდის, შედარებით უფრო სუსტი გუნდი ყავს. ეხლა არ ვიცი, მაგრამ ანუ ზაფხულში შარშანაც ვიდრე ამერიკას. ამერიკა უკვე დიდი ხანია დაიწყო მოთამაშეების ნატურალიზება, ძალიან ბევრი ყავს სამუელი, ფიჯელი, იგივე ზელანდიელიც. და დღესდღეობით არის უფრო ძლიერი, მაგრამ არ დაგავიწყდეს ისიც, რომ კანადა ძალიან ტრადიციული ქვეყანაა სარაგბო, აბსოლუტურად ყველა მსოფლიო ჩემპიონატზე აქვს მონაწილეობა მიღებული და წარსულში ძალიან კარგი გუნდები ყოლია, ძალიან დიდი მოთამაშეები ყოლია და ყოველთვის შეუძლია კანადას თავისი სიტყვა თქვას და დიდ გუნდებს ძალიან მაგრად ითამაშოს. ანუ ნოემბრის ტესტების ალბათ მართლაც უმნიშვნელოვანესი თამაში, პირველად ხვდებით უელსს, პირველად ხდება ისიც, რომ პირველი რანგის ქვეყანას ხვდებით ისე, რომ მანამდე მასთან მსოფლიო ჩემპიონატზე არ გვეთამაშია, იგივე არგენტინას რომ შევხვდით, უკვე მსოფლიო თასზე 2007-ში ჰქონდა ნათამაშები, ახლა შოტლანდიას ვეთამაშეთ, იგივე იყო მაშინაც. ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს თამაში უელსს. ბევრი დანაკლისი აქვს, თუმცა ვიცით, რომ იმ დანაკლის ავსებს ისეთი ხალხი, ვისაც შევსება შეუძლია. კი, ალბათ უელსი არის, არ ვიცი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი სარაგბო ქვეყანა, ალბათ ახალი ზელანდია და უელსია მსოფლიოში ყველაზე დიდი სარაგბო ქვეყნები, რომელსაც ყოველთვის ძალიან კარგი ნაკრები ყავს, მნიშვნელობა არ აქვს უელსის დანაკლის, დანაკლისი ჩვენ ვთვლით, იმიტომ რომ ეს მოთამაშეები არიან პირველი ნომრები, მაგრამ ყოველთვის ყავს უელსს რამდენიმე მოთამაშე ერთ პოზიციაზე, რომელიც ვთქვათ ნებისმიერ მომენტში შეუძლია დაამტკიცოს, რომ მასაც შეუძლია პირველი ნომრობა. ამიტომ ეს დიდ არაფერს აცვლის და ჩვენთვის პრინციპში არის ქართული რაგბის ახალი ისტორიის ახალი ფურცელი,
იმიტომ რომ ესე დიდ სარაგბო ქვეყანას ჩვენ ეს ტესტზე არ გვაქვს ხოლმე. ანუ ეთამაშებიც ლეგენდარულ მილენიუმზე ახლა რომელიც პრინციპალის სტადიონი არის. კი, რომელიც არის ალბათ არ ვიცი რა, ყველა მორაგბის ნატრა ამ სტადიონზე თამაშის. სარაგბო მექა, ესე შეიძლება ითქვას. და ნუ უელსის ნაკრებში ძალიან ძლიერი სპორტსმენები ყავთ და რაც თავარია არანაირი არ მინდა რომ დამაკნინებლად გამომივიდეს თუნდაც კანადის მიმართ, თუმცა ჩვენ თამაშამდე უელს აქვს ბევრად უკეთესი ტესტი იგივე ავსტრალიასთან ვიდრე ჩვენ გვაქვს მანამდე. ესეც რა თქმა უნდა მომზადების პროცესში მათ ხელს შეუწყობს ვიდრე თქვა საქართველოს ნაკრებს. რა თქმა უნდა, მაგრამ ესეც ალბათ დიდი რაღაც ჩვენთვის დიდად არ ცვლის არაფერს. პრინციპში კანადაც ისეთი გუნდა რომელიც არის ჩვენი დონის გუნდი და რომელთანაც თქვა ის რასაც იმუშავენ ბიჭები ის აუცილებლად უნდა დაამტკიცონ და კარგად გააკეთონ, რაც შემდგომ უკვე ჩვენ უელსთანაც დაგვეხმარება იმ დავალების სწორად შესრულება, გამეორება, რასაც ძველი დაავალებს და რაც იქნება შემდეგ უელსთან სათამაშო. 20 წლამდელთა მსოფლიო თასი, ბიჭები 20 წლამდელთა მსოფლიო თასიდან კიდევ ორი ახალი სახე ნაკრებში, კვესელაძე, მირიან მოდებაძე, ორივე ახლა ითამაშა თბილისში, ცოტა ხნის წინ დასრულებულ მსოფლიოს თასზე 20 წლამდელთა მსოფლიო თასზე და ძალიან კარგად დაამახსოვრდა ქართულ გულშემატკივარს თავისთავი. ისინიც არიან ახლა გაფართოებულ შემადგენლობაში, წამოვიდნენ სპორტსმენები, აი ეს ტურნირი რამდენად წაადგა ქართულ რაგბს და ხედავ თუ არა მათ ახლა ის რა თქმა უნდა მილტონ ჰეიგის გადასაწყვეტია უშუალოდ. თქვი თუ არა რომ ისინი არიან უკვე იმ დონეზე რომ შეუძლიათ ნაკრებში თამაში. რა არის ეს უკვე წვრთნელის გადასაწყვეტია და წვრთნელმა უკვე თავის სიტყვა თქვა რა ბიჭები უკვე გაფართოებულ შემადგენლობაში არიან გამოძახებულები დანარჩენი უკვე მაგაცია დამოკიდებული და ყველაფერს თავისი დრო აქვს წვრთნელმა ზუსტად იცის როდის თქვა მისცეს შანსი და მე ამ შანსის გამოყენება მხოლოდ მათზე არის დამოკიდებული. რაც შეეხება იმას რომ ეს 20 წლამდე ჩემპიონატი წაადგა თუ არა რა თქმა უნდა ყველა ესეთი ტურნირი, ყველა ესეთი დიდი დონის თამაში ასაკობრივ ნაკრებებს ძალიან დიდ სტიმულს აძლევს, დიდ გამოცდილებას აძლევს პრინციპში ახალ საფეხურზე გადადიან, იმიტომ რომ აი წარსული რო ავიღოთ ხო რაღაც პერიოდი, როდესაც კი ჩვენს ასაკობრივ ნაკრებებს მიეცათ საშუალება ეთამაშათ უკვე პირველი რანგის ქვეყნებთან იმის მერე უკვე ძალიან დიდი ნაბიჯებით დაიწყო რაგბმა განვითარება, ქართულმა რაგბმა განვითარება და რა თქმა უნდა მომავალშიც კიდევ უფრო, იმიტომ რომ ეს ბიჭები თქვა 6 წლის წინ ვინც ასაკობრივ ნაკრებში თამაშობდა იგივე ირლანდიას ეთამაშა, დღეს უკვე ეროვნულ ნაკრებში არიან და ბევრად დიდი გამოცდილებით ხვდებიან ეროვნულ ნაკრებში დიდ გუნდებს, ვიდრე თქვა 10-15 წლის წინ, როცა ჩვენ არ გვეძლეოდა ამის საშუალება. აი ლუკამ ახსენა ლექსო ეხა ეს გვარების კვესელავა მოდებაზე, კვესელავა, მაგრამ კიდე სხვა მორაგბეები თუ ანუ თაობაზე მინდა კითხო ზოგადად, როგორი თაობა მოდის, რომელმაც ძალიან მალე უკვე ამ თაობის დიდი ნაწილი უნდა ჩაანაცვლოს. რა თქმა უნდა, ეს 20 წლამდე თვითონ იქ არის თედუ აბჟანდაძე, არის ძალიან ბევრი ბიჭი მთელი არ ვიცი შერკინევა პირველი ხაზი რომლებიც დღეს საფრანგეთში ტოპ დივიზიონში უმაღლეს ლიგაში ძალიან კარგ კლუბებში თამაშობენ და ეძლევათ სათამაშო დრო ასევე 18 წლამდე ნაკრები რომელიც 2 წელია ზედიზედ თქვა ევროპის ფინალში გადის საფრანგეთთან ყოველ წელს რა არის პოზიტიური ყოველ წელს ჯერჯერობით ვაგებთ საფრანგეთთან და რაგბია ძალიან ლოგიკური რაღაცები ხდება ხოლმე რაგბში, მაგრამ ეს ხვაობა ცირდება, ეს ხვაობა არ არის ხოლმე თვალით უკვე ძალიან მარტივად ნახავ, რომ ის წნეხი ვთქვათ, რაც ჰქონდათ 4 წლის წინ, 3 წლის წინ, ეს წნეხიც იმდენად აღარ აქვს, უფრო თავდაჯერებულები არიან და ნელა მოვა მაგის დროც აუცილებლად რომ უკვე პრეტენზია გვექნება ევროპის ჩემპიონობაზე. მაყურებელს მინდა უთხრა ეს გვარები, რომლებიც ვახსენეთ ახლა კვესელაძე, მოდებაძე, იგივე თედო აბჟანდაძე თამაშობენ დიდათში და ნუ მოდებაძემ ბოლო ტურში დადო 5 ლელოერ ჩემპიონატში ეგრევე მოექცა მელელოების სათავეში. უნდა უყურონ დიდათს აუცილებლად, ძალიან კარგი თამაშებია, განსაკუთრებით ქუთაისის აია ის აბჟანდაძე, მოდებაძე, თანამედროვე რაგბს თამაშობენ და ალბათ ესეც მომავალში უკვე აისახება სანაკრებო რაგბზეც, ვინაიდან ჩვენ ვიცით რომ უკანა ხაზში მაინც უფრო ხშირად გვაქვს პრობლემები ვიდრე შერკინებაში. რა თქმა უნდა, ძალიან კარგია თვითონ ამ ბიჭების თვითონ ფიზიკური მომზადებაც, ტექნიკური მომზადებაც, პრინციპში უკვე ის მომენტია, როდესაც ეროვნული ნაკრებიდან დაწყებული, შემდეგ საფეხურებზე ქვემოთ, ეს იქნება 20 წლამდე, 18 წლამდე, 17 წლამდე იმ ერთი სისტემით ვარჯიშობს, იმ ერთი სათამაშო სისტემას ამუშავებენ, სულ რასაც თქვათ ეროვნული ნაკრები თამაშობს, რომ არ იყოს რაღაცა განსხვავებები ისე, როდესაც შენ ასაკობრივიდან ზედგომ ასაკობრივში გადადიხარ ეროვნულ ნაკრებში, რომ კარგად უკვე მომზადებული შეხვდეს ეროვნულ ნაკრებს მოთამაშე.
ლექსო, უნდა გადავიდეთ უკვე მომდევნო თემაზეც იყო კენჭისყრა, უკვე ჩამოიწერა თუ რა თანმიმდევრობით ვეთამაშებთ ჩვენ 2019 წლის მსოფლიო თასზე მეტოქეებს, არც თუ ისე ძლიერ გაგვიმართლა შეიძლება ითქვას კალენდარში, ძალიან რთული კალენდარი, პირველი შეხვედრა გვექნება უელსთან, შემდეგ კაი 6 დღიანი შესვენება გამოგდის ვეთამაშებით ამერიკის მეორე გუნდს, რომელიც იქნება კანადა, უდიდესი ალბათობით და შეიძლება იყოს ურუგვაის, თუმცა ამის პატარა შედარებით უფრო კანადისთვის უნდა მოვემზადოთ ემოციურად გულში. და მე უკვე 3 დღეში ფიჯი არის. მე უკვე 3 დღის დასვენების მერე ფიჯი რა სიტყვი კალენდარზე, ზოგადად წინაზე გაგვიმართლა, ეხლა აღარ. კალენდარი საკმაოდ დატვირთული არის, მაგრამ ეს კალენდარი ალბათ მარტო ჩვენთვის არ არის, არიან გუნდები, ვისაც უწევს ესეთ ფორმატში თამაში. ნუ მსოფლიო ჩემპიონატია, აბსოლუტურად ყველა მონაწილე ნაკრები კონკრეტულად ამ ტურნირისთვის ემზადება და მნიშვნელობა არ აქვს, თქვათ მანამდე შეიძლება კანადა თუნდაც ავიღოთ, რაღაც შესუსტებული შემადგენლობით იყო, ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ეს არის მსოფლიო ჩემპიონატი და ყველა ემზადება აბსოლუტურად 4 წლის განმავლობაში. ამისთვის პირველი დავიწყებ უელსთან, რომ ძალიან კარგია ახლა მსოფლიო ჩემპიონატამდე გვეძლევა უელსთან თამაშის საშუალება, ასე თუ ისე მაინც ნაცნობი იქნება ჩვენთვის შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატზე. ვეცდებით რომ ღირსეულად, ვეცდებით არ აუცილებლად ღირსეულად ვითამაშებთ. ვეცდებით რომ არ ვიცი, ძალიან კარგი თამაში ვანახოთ, როგორც იგივე 2015-ში ახალ ზელანდიასთან. შემდეგ კანადა იქნება ალბათ ყველაზე პრინციპული თამაში მაინც ჩვენთვის და ფიჯი აბსოლუტურად ამოუცნობი გუნდია ჩემი აზრით, იმიტომ რომ ყოველთვის შეუძლია ფიჯის დაამარცხოს ალბათ ნებისმიერი ნაკრები. თან ახლა წელს უკვე თვალს ვადევნებ საფრანგეთის ჩემპიონატს, ძალიან ბევრი ფიჯის ნაკრების მოთამაშე თამაშობს. ანუ ყველაზე გამორჩეულები გუნდებში წელს საფრანგეთის ჩემპიონატში ყოველთვის არიან ფიჯელები უკანა ხაზის. ასევე მესამე ხაზის უჭირთ ცოტა პირველ ხაზში, რაც ჩვენ დომინირებთ თქვა მსოფლიოში, მაგრამ ნახოთ ყველასთან შეიძლება აბსოლუტურად იმ გასაღების მორგება, რამაც შეიძლება წარმატება მოგიტანოს, მაგრამ უნდა გავუწყოთ, რომ ისინიც ამისთვის ემზადებიან ყოველთვის რა. გამოგჩა რომ ისიც გვეთქვა ბოლო ტურში უკვე ავსტრალიას შევხვდებით. ავსტრალიასაც ხო, ნუ არ ვიცი, ჩვენთვის არ ვიცი, ხა ზოგადად 15 წლის წინ ალბათ ეს გვესიზმრებოდა ესეთი რაღაცები, მაგრამ დღეს უკვე ეს არის რეალობა. და რაც უფრო მეც ვითამაშებთ ამ გუნდებთან, მეტად უკვე უფრო თავდაჯერებულები ვიქნებით, მეტად მოგვემატება, ვთქვათ, სხვადასხვა, არ ვიცი, დადებითი უფრო მეტად დაიხვეწება, რა თქმა უნდა, დავიხვეწებით და შემდეგ ყველაფერზე შეიძლება საუბარი. და ნუ ზოგადად ჯგუფსაც რო ვისაუბროთ, საკმაოდ სულად აქვს უელს დაცდილი ის ფაქტი, რომ ფიჯი ყავს ხოლმე ჯგუფში 2007 წელს ფიჯი შატოვა, როგორ ფიქრობ ვის აქვს, ნუ თითქოს ორი გამოკვეთილი ფავორიტია, თუმცა მე მგონია რომ 3 და შეიძლება 4 გუნდიც იბრძოდეს პლეიოფში გასასვლელად. კი, რა თქმა უნდა, მე უბრალოდ არ მithქვამს ფიჯიზე რომ ამოუცნობი გუნდია, იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერ უელსის ნაკრებს მოუგო 2007 წელს. თავი შეინ ვილიამსებით. კი, და ძალიან და საკმაოდ გადაურჩა მაშინ სამხრეთ აფრიკა იმ ჩემპიონატის მსოფლიო ჩემპიონი და არ ვიცი, ფიჯისაც ვერავინ ვერ იტყვის, რომ ფიჯის ეს ხელოვნები თქვათ მოუგებს, მაგრამ მაინც ეხა სახელებიდან გამომდინარე ავსტრალია უელსის ფავორიტი. ლექსო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის, რა თქმა უნდა, მოახლოებულ ტესტებზე წარმატებას უშურვებთ ჩვენს ბიჭებს და ულშემატკივრებთ ყველანი. დარწმუნებული ვარ, რომ პოზიტიურად დასრულდება ეს ნოემბრის ტესტები ჩვენი ნაკრებისათვის. კი, მეც ძალიან სიამოვნებით შევგიერთდები და მინდა რომ უბრალოდ ამ კანადას ნაკრებთან ეხლა, არ ვიცი, ძალიან ბევრი ხალხი მინდა რომ მოვიდეს, რომ ვანახოთ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველას ვანახოთ, რომ მართლა ის სარაგბო ქვეყანა ვართ, რომელიც იმსახურებს იგივე ჩვენ დიდ სურვილს ექვსერში ყოფნისას და ნომერ პირველ სარაგბო ქვეყნებში. მოდი აქვე დავუანონსოთ, რომელ სტადიონზე გაიმართება ეს თამაში და რომელ საათზე დაიწყება. ეს არის 11 ნოემბერს დინამო არენაზე, საღამოს 6 საათზე. ეხლა 6 საათით გადავწიეთ, საღამოს იქნება სარაგბო მატჩები, იმიტომ რომ ბევრად უფრო რაღაცა ლამაზია ხოლმე, განათებულ მოედანზე გქონა. და ყველასაც შესაძლებლობა იქნება კარგად გამოიძინოს პარასკევის შემდეგ შაბათთან. უკვე თამაშიც მოვიდეს, იქნება ფან-ზონა, როგორც 20 წლამდე მსოფლიო ჩემპიონატზე იყო და რაღაც პერიოდი ადრე 2 საათ ნახევრით ადრე შეგეძლება მოხვიდე მოედანზე და ბევრი საინტერესო რამე ნახო რა ერთად გაატარონ ადამიანები დროზე შემდეგ ძალიან კარგი თამაშიც იყო. მოკლედ ყველანი 11 ნოემბერს 6 საათზე, საღამოს 6 საათზე დინამო არენაზე. ლექსო, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ.
გავაგზავნოთ ჩვენ ახლა გამოშვება და გავაგზავნოთ UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის გათამაშებით, რომელშიც ჯგუფური ეტაპის მეოთხე ტური დასრულდა. მე ბევრს აღარ მოვუყვები პირდაპირ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში შეგიძლიათ იხილოთ დეტალები. ევროპის ქალაქებში UEFA-ს ჩემპიონთა ლიგის მეოთხე ტური გუშინ ჩატარებული 8 მატჩით დასრულდა. დღის ცენტრალური შეხვედრა ლონდონში გაიმართა. ტოტენჰემმა მადრიდში ფრედ ნათამაშები მატჩის შემდეგ მოქმედ ჩემპიონ რეალს უემბლის ლეგენდარულ სტადიონზე უმასპინძლა. შეხვედრაში ანგარიში 27 წუთზე გაიხსნა. კასილიას კარი დელე ალი მაიღო და პირველი ტაიმი ინგლისელებმა მინიმალური სხვაობით მოიგეს. მეორე ნახევრის განახლებიდან ზუსტად 11 წუთში ახალგაზრდა ინგლისელმა ნახევარმცველმა დუბლი გაიფორმა და სხვაობა 2 ბურთამდე გაზარდა. 65 წუთზე კრისტიან ერიქსენმა ჰარი კეინის პასი გოლად აქცია და ფაქტობრივად მატჩის ბედი შეხვედრის დასრულებამდე 25 წუთით ადრე გადაწყვიტა. ერთადერთი საპასუხო ბურთის გატანა ზინედინ ზიდანის გუნდმა მე-80 წუთზე შეძლო. შედეგიანი დარტყმის ავტორი კრისტიანო რონალდუ გახდა. მოპოვებული გამარჯვების შემდეგ მაურიციო პოჩეტინოს გუნდმა H ჯგუფში 10 ქულა დააგროვა და პირველ ადგილზე გადაინაცვლა. რეალი 7 ქულით მეორე პოზიციაზეა. ამავე ჯგუფში დორტმუნდის ბორუსიამ შინ აპოელის დამარცხება ვერ შეძლო და 2 ქულით მესამე ადგილზე იმყოფება. უმნიშვნელოვანესი გამარჯვება მოიპოვა სევილიამ. ანდალუსიელებმა ერთი კვირის წინ მოსკოვში 5-1 წაგებული მატჩის შემდეგ სპარტაკთან რევანშის აღებას რამონ სანჩეს პისხუანზე გეგმავდნენ. შეხვედრა ესპანური გუნდის უპირატესობით წარიმართა. ანგარიში სევილიამ 29 წუთზე გახსნა. შედეგიანი დარტყმის ავტორი ლენგლე გახდა. 59 წუთზე ბანეგამ სხვაობა 2-მდე გაზარდა. 78 წუთზე ლუისმა ერთი ბურთის გაქვithვა შეძლო, თუმცა ანგარიშის გათანაბრება მოსკოურმა კლუბმა ვერ მოახერხა. შედეგად H ჯგუფში სევილიამ 7 ქულა დააგროვა და სპარტაკს გადაასწრო. მოსკოველები 5 ქულით მესამე პოზიციაზე იმყოფებიან. ჯგუფს 8 ქულით ლივერპული ლიდერობს, რომელმაც მარიბორს 3 უპასუხო ბურთი გაუტანა. ევროპის ყველაზე პრესტიჟულ საკლუბო ტურნირზე გუშინ კიდევ რამდენიმე საინტერესო მატჩი გაიმართა. მანჩესტერ სიტიმ ნაპოლის იტალიაში ძლია. შეხვედრა გვარდიოლას გუნდმა 4-2 მოიგო. დონეცკის შახტარმა ფეინორდს 3-1 მოუგო. აღსანიშნავია, რომ დონეცკელების ძირითად შემადგენლობაში დაიწყო თამაში საქართველოს ეროვნული ნაკრების ახალგაზრდა ფეხბურთელმა დავით ხოჭოლავამ. ქართველი მცველი მოედანზე მთელი მატჩის განმავლობაში იმყოფებოდა. პორტომ დრაგაოზე ლაიფციგს 2-1 ძლია. ბეშიქტაშისა და მონაკოს დაპირისპირება კი ფრედ 1-1 დასრულდა. ჩემპიონთა ლიგის მეხუთე ბოლოს წინა ტურის მატჩები 21-22 ნოემბერს გაიმართება. გავაგზავნოთ საფეხბურთო თემა, ვისაუბროთ ევროპა ლიგაზეც, რომელშიც დღეს 3 ქართველი ფეხბურთელი მიიღებს მონაწილეობას. პირველ რიგში მოსკოვის ლოკომოტივზე ვთქვათ 2-2 სიტყვა. საბა კვერკველიას გუნდი დღეს ეთამაშება შერიფს. პირველ ადგილზეა ლოკომოტივი 5 ქულით, 1 გამარჯვება, 2 ფრი აქვს ამ გუნდს, თუმცა რა თქმა უნდა 5 ქულით განახლებული მას ჯგუფიდან გასვლა ნამდვილად არა აქვს. საბა კვერკველია თუ დღეს მოიგებს ლოკომოტივი, უკვე ძალიან კარგი შანსები ექნებათ მათ ჯგუფიდან გასასვლელად, თუმცა მაინც ძალიან დაძაბულია, ვინაიდან 2 გუნდს აქვს კიდევ 3 ქულა და მხოლოდ 1 გუნდს აქვს 1 და დღეს დამარცხების შემთხვევაში ლოკომოტივი პირველ ადგილს დაკარგავს. საბა კვერკველიას რაც შეეხება, მას მცირე ტრამვები აწუხებს, დღეს შესაძლოა სათადარიგოთა სკამიდან დაიწყოს მან შეხვედრა. გურამ კაშიას ვიტესიც, რა თქმა უნდა, ითამაშებს დღეს ბევრი მცდელობის შემდეგ მოახერხა ვიტესმა თამაშობენ ევროპა ლიგაზე, თუმცა მათ ჯერ სამწუხაროდ გამარჯვება მოპოვებული არ აქვთ, 3 მატჩი, 2 მარცხი და მხოლოდ 1 ფრე ლაციოსთან და ნიცასთან დათმეს მათ შეხვედრები. თეორიულ შანსს ვიტესი ჯერჯერობით მაინც ინარჩუნებს, რომ გავიდეს ჯგუფიდან, თუმცა დღეს თუ დამარცხდება, უკვე ეს თეორიული შანსიც ძალიან შემცირდება. გურამ კაშიას ტრამვები არ აწუხებს, წესი და რიგით კვლავ გუნდის კაპიტანი იქნება დღევანდელ შეხვედრაში და მესამე ქართული გუნდი, ასე ვთქვათ, კიოლნი დაუპირისპირდება ბატეს, სადაც ვაკოგვილია თამაშობს. ვაკოგვილია სამწუხაროდ არ ეძლევა ბევრი სათამაშოდ, რომ მწვრთნელთან კონფლიქტის გამო, როგორც გავრცელდა ინფორმაცია პრესაში, არადა დღეს მეორე ნომრად უნდა ითამაშოს კიოლნთან პირველ ნომრად თამაში ნამდვილად გაუჭირდება თან სტუმრად ბატეს, თუმცა შეიძლება დაჭირდეს ვაკოს ძირითად შემადგენლობაში დაყენება, ასე რომ ამ სამ გუნდს გულშემატკივრობთ დღეს ნამდვილად ქართველი სპორტის მოყვარულები. და აქვე კიდევ ერთი გუნდზე შეიძლება ვთქვათ, მაკედონიური ვარდარი, ჯაბა ჯიღაურის გუნდი.
ძალიან რთულ გამოცდას ჩააბარებს სან სებასტიანში რეალ სოსიედადის წინააღმდეგ ჯერჯერობით ბოლო პოზიციაზე იმყოფება ვარდარი ევროპა ლიგის ჯგუფურ ეტაპზე. გადავინაცვლოთ კალათბურთზე და გეტყვით, რომ გუშინ ძალიან დასანანი მარცხი განიცადა მანუჩარ მარკოიშვილის რეჯინამ, რომელმაც ევროთასის ეგიდით გამართულ ჯგუფურ ეტაპის მეოთხე ტურის შეხვედრაში საკუთარ მოედანზე წააგო იერუსალიმის ჰაპოელთან. წელი მატჩის განმავლობაში პრაქტიკულად ლიდერობდა რეჯო კალაბრიული გუნდი, მაგრამ ბოლოს იქ დაისონის ბრწყინვალე თამაშის წყალობით ბოლო 6 წამში მოიგო ეს თამაში, როგორც გითხარით, ჰაპოელმა 63-61-ია მატჩის საბოლოო ანგარიში. რაც შეეხება მანუჩარ მარკოიშვილს, საქართველოს ნაკრების ერთ-ერთმა ლიდერმა ზირთად შემადგენლობაში ითამაშა და ზირთად 5 ღულს დაიწყო 36 წუთში. გააკეთა 8 ქულა, 5 მოხსნა და 2 შედეგიანი გადაცემა. 2 მოგებით და 2 მარცხით ჯერჯერობით რეალური შანსი აქვს მანუს გუნდს, ანუ რეჯინას შემდგომ ეტაპზე მოხვედრის, რაც ის ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს და მანუჩას უსურვებთ წარმატებას თავის გუნდთან ერთად. აქვე დღეს გეტყვით, რომ საკალათბურთო ევროლიგაში გაიმართება მორიგი ტურის ჯგუფური ეტაპის მორიგი ტურის შეხვედრები. თორნიკეს შენგელიას ბასკონია არის პირველი გამარჯვების მოლოდინში და ყველა ამ გამარჯვების მოლოდინში ვართ, მაგრამ დღეს ბასკური კლუბი საკუთარ დარბაზში ერთ-ერთ ყველაზე ტიტულოვან გუნდს ევროპის მასშტაბით ათენის პანათინაიკოს უმასპინძლებს. პრაქტიკულად თანაბარი არ აქვს, შეიძლება ითქვა შანსები და დავიტოვოთ იმედი, თორნიკე თავისი ბრწყინვალე თამაშის წყალობით შეძლებს პანათინაიკოსის დამარცხებას. იცით რომ პრაქტიკულად მარტო თამაშობს ლუკა, ეს არაერთხელ აგვიღნიშნა ჩვენ გადაცემაში, ეს სიმბოლურად მარტო რა თქმა უნდა, მაგრამ საუკეთესო არის თლიანად თავის გუნდში 21 ქულა 11 მოხსნა გააკეთა წინა ტურში და შეუჩერებელია, მაგრამ გუნდი ვერ უბავს ხარს, მწვრთნელი შეცვლამა ჯერჯერობით ვერ უშველა ბასკურ კლუბს. პედრო მარტინესმა ჩაიბარა რამდენიმე დღის წინ ძალიან გამოცნობა სპეციალისტობა და ნახოთ დღეს პანათინაიკოსის წინააღმდეგ რა შემოგთავაზეს ბასკონია 23 საათზე დაიწყება აღნიშნული დაპირისპირება, ხვალ ითამაშებს გიორგი შერმადინის მალაგას უნიკახა და ნახოთ იქა წარმატებები უსურვოთ ქართველის გუნდს. კვლავ საკალათბურთო თემა, ეროვნული საკალათბურთო ასოციაცია და კლივლენდ კავალიერსის კიდევ ერთი მარცხი სრულიად მოულოდნელად ინდიანა პეისერსთან მათ დათმეს შეხვედრა თან საკმაოდ დიდი 17 ქულიანი სხვაობით 124-107. ლებრონ ჯეიმსი წინა შეხვედრაზე ვთქვით, რომ მას არ ჰქონდა ასე ვთქვათ მეფური სტატისტიკა, ახლა ნამდვილად მეფური სტატისტიკა ჰქონდა მას 33 ქულა 6 მოხსნა 11 შედეგიანი გადაცემა. ამის მიუხედავად მაინც ვერ მოახერხა ლებრონ ჯეიმსმა ის რომ მის გუნდისთვის გამარჯვება მოეტანა და კიდევ უფრო გახშირდა საუბარი იმაზე, რომ მასა და მწვრთნელს შორის არის კონფლიქტი. გამოჩნდა ახლა წინა კადრში ტრისტან ტომპსონმა მიიღო ტრავმა და ერთი თვის განმავლობაში ის ვეღარ დაეხმარება კლივლენდ კავალიერს, ეს გააკლა ახლა ტაირონის გუნდს, შენ ახსენე დიახ კონფლიქტი აქვს და ნახოთ ლებრონ ჯეიმსის გამარჯვებით დასრულდება ეს კონფლიქტი თუ ტაირონის, ალბათ დიდი ალბათობაა რომ მეფე მაინც თავისი გაიტანოს, ანუ იქ რაღაც შემადგენლობის დაყენებაზე მიდის საუბარი და თითქოს ლებრონი გარდა იმისა რომ ძალიან მაგრად თამაშობს, როგორც ჩანს 5-ელცას ხშირ შემთხვევაში ისაყენებს ხოლმე და ამაზე არის სწორედ ძალიან ბევრი მითქმა-მოთქმა. მოკლედ კლივლენდის ზედიზედ მეოთხე მარცხი გამოდგა ეს და გუნდი აღმოსავლეთ კონფერენციაში არც მეტი არც ნაკლები მე-13 ადგილზე, რაც არის ნამდვილი კატასტროფა ამ გუნდისთვის. კიდევ ერთი შეხვედრა ძალიან ბევრი შეხვედრა იყო, მაგრამ კიდევ ერთ შეხვედრაზე ვისაუბროთ. მინესოტა, ნიუ-ორლიანი, უბრალოდ ნიუ-ორლიანი, მინესოტა. ძალიან საინტერესო თამაში გამოვიდა ნიუ-ორლიანში და აქ მოიგეს მინეაპოლისელებმა გასვლაზე 104-98. რაც შეეხება გამარცხებულ გუნდს ნიუ-ორლიანს, აქ კვლავ დემარკუს კაზინსი იყო გამორჩეული, ბრწყინვალე ფორმაშია კაზინსი, ამჯერად მან 35 ქულა 9 მოხსნა 6 შედეგიანი გადაცემა გააკეთა, ხოლო მისმა თანამეწყვილემ ცენტრში ენტონი დევისმა 24 ქულა და 10 მოხსნა მიითვალა, ასევე 6 შედეგიანი გადაცემა. მოგებულ გუნდში მინესოტაში ჯიმი ბატლერი იყო საუკეთესო 23 ქული და 4 მოხსნით, ასე რომ მინესოტა როგორც ვივარაუდეთ თავიდანვე დასავლეთ კონფერენციაში მთავარი ფავორიტი თუ არა, ერთ-ერთი ფავორიტი იქნება იმისა, რომ დასავლეთ კონფერენციიდან შედარებით მაღალი ადგილით გავიდეს პლეი-ოფში. დღეისათვის ეს იყო ბოლო ინფორმაცია, რომელიც გაცნობა ჩვენ თქვენთვის მოვასწარით. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. მადლობა ყურადღებისთვის, ხვალამდე.